სხლა ფორმირება ძალიან საინტერესოა იმ თვალსაზრისით რომ ყველა თვითოული ხეხილო văn კულტურას თავისუფური მიდგომა ჭირდება. თუკი ჩვენ ვაშზე ვისაუბრეთ და იყო ძირთაა ცენტრალური ლიდერული ფორმირება, როცა გადავდივართ სხვა კულტურაზე, შეიძლება აब्सურდურად გასცხოვრებული კონცეფცია კონცეპტუალური სხვაnaireთ უდგებოდეთ სამსაქვეს, ამის კარგი მაგალითი ათმის მაგალითი. თუკი მაგალითად იქ ჩვენ კარგად შევედავდით და ჩანდა რომ ვაშლი შემთხვევაში ცენტრალური ლიდერი ყავდა შენარჩუნებული. ანუ ცენტრალური ღერძი ამ შემთხვევაში პირიქით არის აბსოლუტურად. თქვენ ხედავთ რომ აქ ცენტრალური ლიდერი ამოჭრილია, ანუ საწეს პროცესში რომ შესაძთ ფორმირება ხდებოდა ჩვენ პირიქით ამოჭერით ლიდერი და გაუშვით random-იმედ დედატოტი რეალურად ფორმირებას ამ ტიპს ეძახიან ჯამისებური ტიპის ფორმირებას. აა ჯამისებური ტიპის ფორმირების შემთხვევაში აა ძალიან ტიცხლევა მიდგომა, იქ თუ გქონდა ჩვენ ერთი ლიდერი რომელიც მიდიოდა, აგქ ჩვენ გვაქვს გამერდიმე გადაშლილი ტოტი. ზოგი შემთხვევაში ასეთი ტიპის ფორმირებას ეძახიან ხოლმე მულტილიდერულ ფორმირებასაც, ანუ პრაქტიკულად თვითოულია ლიდერი, მაგრამ შიგნით არის განვითარებული. რაც შეეხება ატმოსკულტურას, გამერდიმე მიდგომა გვაქვს, გვაქვს ერთი ტრადიციული მიდგომა, რომელსაც მე დღეს ვისაუბრებ, ეს არის აა მიმდგომა, შესაძლოა პრაქტიკულად ყოველი ახალი санаყოფე ტოტი, რომელიც მოდის ატამზე, იგი აუცილებლად მოკლდება. გასათვალისწინებელია, რომ ატამს აქვს შემდეგი თავისებურება, რომ ის ხავს ხო გასული წლის ნაზარდები და შესაბამისად გასcloudfront იმ პრინციპზია დამყარებული, რომ რაც შეიძლება მეტი ახალი ამონაყარი მივიღოთ, რომ მოსავალი გქონდეს. თუ ჩვენ შევხედავთ აღმოვაჩენთ, რომ აქ მაგალითად ძითა დედატოტებსე არცერთი მოსავალი ჩვენ არ გაგვაჩნია. თუ დავათვალიერებთ უაშლის კულტურას, იქ შევნიშნავთ, რომ აქ იყო ძალიან ბევრი მრავალწლოვანი ტოტები, რომლებსაც მოსავალი ქონდა. შესაბამისად გასcloudfront ამაზეა დამყარებული ვცდილობთ, რომ გადაიწიოს ტლიანად შტამბი ვაკეთებთ შემდეგონიზებას, რომ აეს ნაკილი რაც კი გვდება, ტოტები პრაქტიკულად სულ ყველას მათი ამოჭრა და ამოსუფთავება ხდება, შიგნით მიმართული ტოტების გასუფთავება ხდება და ვაძლევთ საშუალებას ტოტებს რომ გვერდზე გადაიწიოს. შესაბამისად, ყოველი ახალი ტოტი, რომელიც რჩებათ მისი შემოსاوی ტოტები, ვწოვებთ, ხოლო და მხოლოდ კარგად გონიერ ტოტებს ეს უნდა იყოს დახლოთ ფანქრის სიმსხოს ტოტი, რადგანაც კორელაცია არსებობს სიმსხოსა და ნაკופის ზომაშორის, რეალურად შეიძლება ვთქვა რომ სხილი ნაკופების მოსავალს მოგცემს ეს ტოტები. მათი რადგანაც ისინი გრძელი იყო თავის დროზე, მათი დამოკლება ხდება. პრაქტიკულად ვეხები თითქმის უquela ტოტს და ვამოკლებთ. იდეალურია დაახლოებით 8-10 კვირტის დატოვა. თუ ეს ღონიძება მაგალითად არ ჩატარდა, ო, ატმოსაუკს მიდრეკილება გარბის ზემოთ და რაც უფრო ზემოთ გარბის ქვედანაწილები შეშულდება და მსმოიარობა ზემოთი ინაცვლებს და რაღაც გარკვეული პერიოდის მერე აღარ ახერხებს ატმის მცენარე რომ მიიღოს ფესვებიდან საკვები ნივთერები, ამიტომ ხმება. ამიტომ ამოცანა შევინარჩუნოთ დახლობებით 2 მ 2 მ 20-ის სიმაგლის ფაგლებში ასეთი ტიპის ხლაფორმირების დგומרეობაზე გასхлоა აღვნიშნოთ რომ ხდება ჯამის ფორმირების კუთხით ვეხები თითქმის უquela ტოტს არცერთი ტოტი არ ჩება რომელიც დაუმოკლებელი ხდება რათა მოქცეს საშუალება რომ ახალი ტოტები წარმოვიდეს და შემდგომი წლის მოსავალი კონდეს